Ertizeli Gahma Urebuli Sakminen, Photo Reporter Rebi Sakmes, Dresses Griffith Saidum Luadev, Official Versia Zedamete Bitigan Marta Bebi Arkexteba, Ertizelis Indas Mukitovski Pasuhi Amdrom de Argastemia, Uplebadam Sulebi Impirevis Dajasitro, and Vince Photo Reporter Rebs Brali Jashu Shobashi does this. Devstora Sakmashim Nishnovani Sakamtipo Informatia, Tu Saidum Logripi Masmholdimitom Dades from Arasab Sakmari Simtkitabulebebebi, Saitra is Pactis from Zimedana Shalshi, Sakamtipo Galachi Dadana Shalabuli, Photo Correspondent Abbey, Saprocesso Garigi. Საფუძველზე გაათავისუფლეს. Კი აბდალაძე იხსენებს დაკავებისა და საპატიმროში ყოფნის დღეებს. Მუშაობს ისევე როგორც ჯაშუშობაში ბრალის დადებამდე. 2008 წლის აგვისტოს ომის დროს გადაღებული ყველაზე ცნობილი ფოტოების ავტორისთვის 15 დღიანი პატიმრობა ყოველდღიური ფიქრის თემაა. Მართლა რო გითხრა ამერე განწყობა თან ქონდა და სურვილის გადაღების ისეთ სიტუაციაში ვიყავ, მაგრამ იმ ადამიანებმა, იმ მეგობრებმა, ვინც ჩვენს გამო უამრავი რამე გააკეთეს. ხალხის წინაშე ვალდებული ვიყავი და საერთოდ ვთქვი, რომ ყველა წინაშე ვალდებული ვიყავი, რომ გამოგძლებია ჩემი პროფესია. დანის საპატიმრო საგანში ყოფნის შემდეგ რადიო პალიტრა გია აბდალაძის ყოველდღიურობის ნაწილი გახდა. ერთი წლის წინ ივლისის ცხელდღეებში ცხელამბებს საკუთარ თავზე სწორედ ამ ტალღაზე ისმენდა. მედია პალიტრასა და ეროვნულ ბიბლიოთეკას შორის კი მემორანდუმი გაფორმდა. ყველაზე მეტად ვაგი შიში ჰქონდა, რომ რადიო არ წაერთვი. Într-o etapă de tizcaro, eu sunt arătat să agăți informația de unde tu metezi palitra sa în materie și într-o palitra sa tu e Richard, sa canși. Da, era agăți să te li unda că e povă. Ghia Abdalazi, Zurab Kurtsiki, Disnatia, da Irak Gedene Zebis, da Kalebas, samo Kalko sa zugadu obis prisieri protesti mokpa. Bunduani brau de bada arada magere belim, kice bule bebi mașina sa e ciode ce ne boda, sa gamozie bo jurnalistiki studia monitoris Hanzvanos Nino Zuriașvos. Arceti is argumenti romansat vitom imetebdnen imisatvis rom ase tvkat dae chventvis daesabutebinat da rom chven dagvejerebina ro am khalkhis danashaus martla ak ragatsa sapuzoli faktobriot pirikit mushaobda es qolaperi ჟურნალისტის პოზიციას იზიარებენ ადამიანის უფლებათა დაცვის ცენტრში. დღეს გავრცელებულ განცხადებაში უფლება დამცველები ფოტორეპორტიორების საქმის მასალების გასაჯაროვებას და შინაგან საქმეთა სამინისტროს მაშინდელი ხელმძღვანელების მიმართ მიუკერძოებელი გამოძიების დაწყებას ითხოვენ. Საკუთარ თავს ხუმრობით აკრედიტებულ ჯაშუშს ეძახის. პარლამენტის ადმინისტრაციის მიერ გაცემული ოფიციალური საშუით საკანონმდებლო ორგანოში იმ ადამიანებსაც იღებს, ვინც მის ჯაშუშობაში ერთი წლის წინ დარწმუნებული იყო.